ჩვეულებრივი მოკვდავი ვეთამაშები ნაკრების ლეგენდას. აჭარაბეთისგან გვაქვს ესეთი ჩელენჯი, ვინც პირველი ჩააგდებს ცენტრიდან ბურთს, იგებს თამაშს. თუ მე მოვიგებ, ხელს მომიწერთ ბურთზე და მაჩუქებთ. თუ მე მოვიგებ, მაგ შემთხვევაში 20 აზიდვას გამიგებთ. კი ბატონო, მაწყობს. ჯერ იმ შოკიდან არ გამოვდივარ, რომ ლეგენდას ვეჯიბრები. სიზუსტე იყო, ეხლა ძალა გაკლივა. გადავრჩი, ერთი შანსი კიდე მეძლე. ვაიმე! ეგ არა. არ მინდა 20 აჯიბანი ის გაკეთებ. აიმე! ვერ გეტყვით რომ მინდა რომ ჩააგდოს. მაგრამ ჩააგდო. ფარს მაინც გავარტყი. კი ბატონო, კი ბატონო. შეგძლებია. რა გეგონა აბა, მოგება მოგინდა ჩემთან, ხო? ვის ეჯიბრები? 1 2 3. ეს ერთი საჩუქრად. ბონუსად. მოკლედ, ყველა გულშემატკივარს მოვუწოდებ და ვთხოვ, რომ მობრძანდეთ თამაშზე და ყველა ერთად გვერდში დავუდგეთ ჩვენ ბიჭებს, რათა ერთად მოვიპოვოთ ეს ევრობასკეტის საგზური და ერთად ვიზეიმოთ თამაშის მერე.